საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში ID ბარათების საკითხზე განწესრიგებელი სხდომა გაიმართა. მოსარჩელე თენგიზ ლატარია მიიჩნევს, რომ პირადობის მოწმობისა და პასპორტის ფორმის დამტკიცების სტანდარტები დოკუმენტებზე არსებული ნიშნები ეწინააღმდეგება მართლმადიდებელ ქრისტიანთა აღმსარებლობას. ხოლო იმის გამო, რომ მართლმადიდებელ მოქალაქეს სხვა ალტერნატივა არ აქვს მიიღოს პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, მოსარჩელე მიიჩნევს, რომ სადავო ნორმები არ ღვევს მის კონსტიტუციურ უფლებას. იგი ასევე ეწინააღმდეგება თანასწორობის პრინციპს, პირადი ცხოვრებისა და პიროვნული თავისუფლების უფლებას. Мы са конституцио სასამართლოს მეორე კოლეგია განიხილავს პროცესს სასულიერო პირებიც ესწრებოდნენ. Დავისაგანია მთელი რიგი საკანონმდებლო ნორმები, რომელიც აწესრიგებს ელექტრონული პირადობის მოწმობის გაცემის წესს. მიიჩნევს, რომ აღნიშნული რეგულაციები, ის რეგულაციები, რაც ახლა არის განმტკიცებული კანონში, ეწინააღმდეგება მის რელიგიურ გზნობებს. აი, ელექტრონული მოწმობა, როგორც ასეთი რომ არსებობს, ის წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ ხეცის ნიშანს. მისი აზრით და შესაბამისად ესეთი რეგულირებები და ესეთი სახით პირადობის მოწმობის გაცემა ეწინააღმდეგება მის რელიგიურ გზნობას. დღეს არის განწესრიგებელი სხდომა, რაც იმას ნიშნავს, რომ სასამართლო იმშელებს შემდგომში განიხილავს თუ არა საქმეს უკვე არსებითად.